და ეხლა ვისაუბრებ ამ შემთხვევაში უკვე ბოლო აქსესუარზე, ეს არის ფეხსაცმელი, რომელიც ასევე Tactical Gym გადმომცა შესამოწმებლად და შემოწმებას წარმატებით გავდივართ. მე ეს ფეხსაცმელი ავარჩიე მოკლე მოდელი, ანუ ეს მოკლე მოდელი არის, რომელიც კოჭსაც არ ფარავს, თუმცა არის წყალგამძლე, ყინვაგამძლეც, შემიძლია უკვე დაზუსტებით გითხრათ, ეხლა -4-5 გრადუსი არის და არანაირი დისკომფორტი, არანაირი სიცივის შეგრძნება არ მაქვს ყოველ შემთხვევაში იმ ნაწილში, რასაც ფარავს ფეხსაცმელი. ერთი შემიძლია გითხრათ, რომ პირველ მომენტში, როდესაც ავიღე, შედარებით მძიმე მომეჩვენა. თუმცა მას შემდეგ, რაც მოვირგე ფეხზე, შემიძლია ვთქვა, რომ იდეალურად დაბალანსებული ფეხსაცმელია და ამ სიმძიმეს უკვე ვეღარ გრძნობ და პირიქით ძალიან კომფორტულად და მორგებულად ვხმარობ. ასე რომ დიდი მადლობა Tactical G-ს და Tactical G-სთან ყველანაირ თავგადასავალში ერთად დავდივარ და დიდი მადლობა თქვენ იმ მხარდაჭერისთვის, რასაც მე თქვენგან და ჩემი მეგობრები ამ წლების განმავლობაში ვგრძნობ და ვხედავ. დიდი მადლობა და წარმატებები.